4 აპრილი მიუსაფარი ცხოველების საერთაშორისო დღეა, რომელსაც მრავალი ქვეყანა აღნიშნავს. Am დღესთან დაკავშირებით ორგანიზაციამ პროექტი ცხოველებისთვის ძაღლების ორგანიზაცია საქართველოსთან ერთად ორბელიანის მოედანზე ღონისძიება გამართა. Ჩვენი ღონისძიების და ამ დღის მიზანია საზოგადოებისთვის ცნობიერების ამაღლება უშუალოდ მიუსაფარი ცხოველების შესახებ. თითქმის ყველა განვითარებულმა ქვეყანამ ეს პრობლემა უკვე აღმოფხვრა სხვადასხვა ჰუმანური მეთოდებით და ჩვენს გვინდა საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით, კომპლექსური მიდგომით, საზოგადოებისა და სახელმწიფოს ჩართულობით საბოლოოდ მოვაგვაროთ ეს პრობლემა ჩვენს ქვეყანაში. Პანდემიის პირველი ტალღის პერიოდში რამდენიმე ცხოველმოყვარული ადამიანი გავერთიანდით და მობილიზება გავაკეთეთ 70 ტონამდე საკვების მთლიანად დონაციებით და მთელი საქართველოს მასშტაბით ვეცადეთ, რომ გამოგვეკვება ეს ცხოველები. ღონისძიებაზე არაერთი აქტივობა იყო დაგეგმილი. ცოცხალი მუსიკა, ვეგეტარიანული და ვეგანური საკვები, აყვანილი ცხოველების სურათების გამოფენა. ბავშვებს კი საშუალება ჰქონდათ მიუსაფარი ცხოველების სახლები მოეხატათ. Da rats mtavaria, ღონისძიებაზე dogis tavshesaphridan moqvanili zaglebits iqvnen, romlebits akhal ojakhebs ezeben. Chven ar vart kholot tavshesaphari, chven vart organizatsia da vekhmarebit miusaphar zaglebs, rogorc tavshesaphrshi, aseve mis garetats. Dghesdghaobit tavshesaphrshi sheguzlia shevinakhot kholot 35 zagli, vinaidan tu gavtsdit am raudenobas ukve gaguchirdeba maze rogorc psikhologeri, aseve fizikori zrunva. Amito vtsilobt zaglebi gavashvilot, rats sheizleba. მიუსაფარი ცხოველების მდგომარეობა განსაკუთრებით დამძიმდა პანდემიის პერიოდში. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ღონისძიებები, იმიტომ რომ პირველ რიგში გაიზარდოს ცნობადობა იმის შესახებ, რომ მიუსაფარ ცხოველებს ჭირდება დახმარება ჩვენგან და ზრუნვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დარჩენილი შეერია პანდემიის გამო. Რაღაც რესტორნები აღარ მუშაობენ, ვეღარ უყრიან საჭმელს და ასე შემდეგ, სხვა მიზეზების გამოც. Და რაც მეტი ადამიანი ჩაერთვება ზრუნვაში, მით უფრო კარგი იქნება გარემოსთვის, იმიტომ რომ არც ერთი არსება არ იმსახურებს, რომ შიმშილში და ტანჯვაში იცხოვროს. ერთ-ერთი თავშესაფრის მეპატრონე აღნიშნავს, რომ თბილისში მიუსაფარი ძაღლების რაოდენობა 50,000-ს აღემატება, ხოლო რეგიონებში მდგომარეობა გაცილებით მძიმეა. თავშესაფარში მიყვანილი ძაღლების თითქმის ნახევარი სუფთა ჯიშის ძაღლია. ისინი პატრონებმა მიატოვეს. Ეს არის ჯავახიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.